სახელითა მამისათა, დadzისათა და წმინდისა სულისათა. ჩვენთან არის ღმერთი. ღმერთმა დააგვიცოთ, ღმერთმა გააგახარავთ ის კურთხევა, წყალობა, მადლი, სიკეთე არ უყურებოდეს არც ერთმანეთს. გილოცავთ ყველას დღევანდელ დღეს, დღეს არის მართლმადიდებლობის ზეიმი და ღმერთმა ბაზეიმო სულ მართლმადიდებლობის გამარჯვება, სიხარული, წყალობა, ღვთისა დახმარება. ყველას მინდა მადლობა გადაგიხადოთ დღეს წირვაზე მოსვლისთვის. დღეს უჩვეულოდ ბევრი ხარ დღეს ესე ტაძარში სიმრავლე ყოველთვის გვაქვს, მაგრამ დღეს ძალიან ბევრია და ალბათ იმიტომ რომ დიდი მარხვა დაიწყო. ხო და ამას ძალიან დიდი ყურადღება მისაქცე, იმიტომ რომ აი სამწუხაროდ ხდება ხოლმე ისე რომ ოღონდ ესეთი მართლმადიდებლობა არ არსებობს. როგორც აღა დღეს არის, პირველ რიგში ყველას მინდა, პირველ რიგში ისე მინდა მადლობა გადაგიხადოთ, იმიტომ რომ მოხვედით და ღვთისმსახურებას დაესწარით, მაგრამ ხო დიდ მარხვაში, ტაძარში სიარულით ადამიანი ვერ გაიზრდება. ხოლოდ მარტო რომ დიდ მარხვაში მოდიხარ ეკლესიაში და დიდ მარხვაში გამოხატავ პატივისცემას ღვთის მიმართ და მე დიდი მარხვის შემდეგ აღდგომის შემდეგ ივიწყებ ქრისტეს და ივიწყებ ეკლესიას, ეს მართლმადიდებლობა არა, ეს ეკლესიურობა არ არის. ძალიან კარგია რომ დღეს ისეთი ადამიანები ხართ მოსული, ვინც ერთ წელს განმავლობაში არ დადიოდით და ისევ გაგახსენათ ახლა დიდი მარხვის დროს ღმერთი და ესე ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა წელიწადის ერთ მონაკვეთს მაინც რაღაცა ღმერთს უთმობთ. მაგრამ აი ეს რას გავს, იცით, აი მინდა კარგად მინდა გამიგოთ ესა და მინდა რომ აი დიდი მარხვა დამთავრდება, არ წახვიდე და არ დატოვოთ ეს ეკლესიის წიაღი. ადამიანმა რომ სახლი ააშენოს, იცხოვროს, იმის რომ სახლი ააშენოს და საკუთარ მოიკლოს, იქ გართობა მოიკლოს, ადმე არ წავიდეს, ფული შეაგროვოს, რომ სახლი კარგად გააწყოს და ძალიან ბევრი ამე მოაყოს საკუთარ თავს, იმიტომ რომ იმის სახლს ყველაფერი ჭირდება. არ დასასრულებლად წავიდეს არც არაფრისთვის და ეს სახლი ააშენოს. და მე ერთ დღეს ადგეს და ამ სახლში ბომბები შეალაგოს და ააფეთქოს მე ეს სახლი. და ყველაფერი ჩამოშალოს და დაანგრიოს. ზუსტად ესევე ადამიანი, რომელიც დიდ მარხვას იცავს, ამბობს სოდებზე უარს, ემზადება ამ დიდი მარხვისთვის, იქ გასართობად არ წავიდა, იქ საკუთარ სოდვაზე უარი თქვა, იქ რაღაცას მოარი და საკუთარი თავი დააგროვა ეს მადლი, აღდგომა დღეს, დიდი სიხარულით შეხვდა ამ აღდგომის სიხარულს, წმინდა ზიარება მიიღო, განიწმინდა საკუთარი სული, განიწმინდა საკუთარი სხეული, მოემზადა ამ ზიარებისათვის და დამთავრდა თუ არა ეს მარხვა და გავიდა თუ არა ეს აღდგომა, წინვალე შვიდეულში, კვირკვირაც კი არა გადაუცლებია ესე, დაკარგა ის ყველაფერი, რაც დიდ მარხვაში მიიღო. აი და ეს ყველაფერი, რაც მან აი თელი ამ მარხვაში მოითმინა, ის ყველაფერი ერთ წამში ადამიანმა დაკარგა. ადამიანმა როგორც და დიდი ფული იშოვოს და ამ ფულის შოვნას ძალიან ბევრი შრომა და ძალიან ბევრი წვალება ჭირდება და მე ერთ დღეში კაზინოში შევიდეს და ეს ყველაფერი დაკარგოს, ის რაც მას თელი ცხოვრება უშრომია, ყველაფერი ერთ წამში იკარგება. ისეთი გონება და ძალიან ბევრი მაგალითი გვაქვს ამისა, რომ არათუ მას თელ მის თაობებს, შთამომავლობას უგროვებია, მის აი წინათაობას უგროვებია, ფული, სახლი, აუშენებია, უამრავი რამე გაუკეთებია. ძალიან ბევრი უშრომია, იმის გონება შეეგროვებინათ და ერთ დღეს ერთმა შვილმა შეიძლება ყველაფერი დაკარგოს. ერთი დღე შევიდეს კაზინოში, ერთ ღამეში და თელი ეს გონება, რაც თელი ამ წვალები და იმითა შეგროვებული, ერთ დღეს შეიძლება დაკარგოს ადამიანმა. და ალბათ ბევრი სიცოცხლე ესეთ ადამიანს, რომელიც ერთ დღეში კი არა, ერთ რამოდენიმე წუთში თელი ის ქონება დაკარგა. ესევე ადამიანი, რომელიც სოდვაში ვარდება, ეს ხორცელი მას შევადაროთ. ადამიანი, რომელიც სოდვაში ვარდება, იმრუშებს, წამას გაიკეთებს, იქ აზარტულ თამაშებით ითამაშებს, ზუსტად გავს იმ ადამიანს, რომელიც ერთ წამში ის თელი ამ თვეების განმავლობაში, ამ დღეების განმავლობაში მოგროვებული მადლი ერთ წუთში დაკარგა. და ერთ წუთში ეს ყველაფერი გააფანტა და საკუთარი გულიდან და გონებიდან მოიშორა. მინდა ღმერთმა სულ დალოცვილები გავყოფოთ, გახარებულები გავყოფოთ, ღმერთმა ძალიან გახარებული ვარ, დღეს ამდენი ტაძარი, ამდენი ადამიანია ტაძარში, ძალიან მახარებს ეს ფაქტი და ძალიან კარგია ეს ყველაფერი, მაგრამ კიდევ მინდა გთხოვოთ, აი თელი გულით მინდა გთხოვოთ, რომ აი დიდი მარხვის შემდეგ არ დაიკარგოთ. მე ამას ხშირად გაგახსენებთ ამ დიდი მარხვის განმავლობაში, შევეცდები რომ ყველა კვირას გითხრა ეს რაღაცა თქვენ გულში, რაღაცა ეს სიტყვა ჩაიბეშდოს, რომ რაღაცა დიდი მარხვის შემდეგ ისე რომ არ დაკარგოთ ეკლესია და ისე რომ არ წახვიდეთ ეკლესიიდან და რომ გააგრძელოთ ეს ეკლესიური ცხოვრება, ამას ხშირად გავიმეორებთ, თითქმის ყველა კვირას მომიწევს ამ წყობის გამეორება თქვენთვის, რომ რაღაცა დარჩით ამ ეკლესიაში და ეკლესიის წიაღში დარჩით, იმიტომ რომ ეკლესიის გარეშე ადამიანის ცხოვრება არის წარმოუდგენელი. დღეს ზუსტად ამას დღესასწაულოს მართლმადიდებელი ეკლესია, მართლმადიდებლობის ზეიმს. დღეს დილით სანამ წამოვიდოდით თქვენთან წირვაზე, ქადაგებას ვკითხავდი გაბრიელ ქოძის ქადაგებას და ესეთ კითხვას ვსვამს გაბრიელ ქიქოძე, რომ ჩემთან რო ადამიანები მოდიან და მე ესეთ კითხვას მისვამენო, მეკითხებიანო, რომ შეიძლება თუ არა ადამიანი ეკლესიის გარეშე იყოს ზნეობრივი, იყოს მართალი, ცხოვრობდეს სულთა, ცხოვრობდეს წმინდა და შეიძლება თუ არა ადამიანი გამართლდეს და ვიღაცები ამართლებენ კიდევაც საკუთარ თავს, იმიტომ რომ
მე შეიძლება ძალიან ზნეობრივი ვიყო და ეკლესიას არ დამჭირდება. ანუ მე შემიძლია ეკლესიის გარეშე ვცხოვრდე. და მე მათ რამოდენიმე კითხვას უსვამ. და კითხვებით ვისაუბრებ, ესეთ პირველ კითხვას ვუყი. რასაც მათ უსვამ, ვეკითხებ ესეთ რამეს, რა უფრო ადვილია ადამიანისათვის? ცოდვაში ყოფნა თუ ცოდვაზე უარის თქმაო? ყველა ერთნიშნულად პასუხობს ერთ კითხვას მეუბნება, რომ ცოდვაში ყოფნა უფრო ადვილია ადამიანისათვის თუ ცოდვაზე უარის თქმა. მაგალითისთვისო, მაგალითად ადამიანი ვიღაცამ რო გაგაბრაზა და რაღაცა ნერვები მოგიშალა, ცუდად მოგექცა, მას აპატიო უფრო ადვილია თუ მას არ აპატიო? ბუნებრივია, რო არ აპატიოს უფრო ადვილია, იმიტომ რომ ძალიან მარტივია ადამიანს არ აპატიო, იმიტომ რომ ისაც გული გატკინა მაშინ ძალიან და ძალიან მარტივია რომ მაშინ არ აპატიო, არ დაუთმო ესა, მაგრამ აპატიო ძალიან რთულია. რო აპატიო, ამას ძალიან ბევრი შრომა საკუთარ თავზე, ანუ შენ საკუთარ თავს უნდა გადააბიჯო. რო პატიება შეძლო, რა ძალიან რთულია, რა ძალიან გასაკეთებელია. გუშინ ანტონ სუროჟელის ქადაგებას უსმენთ და ესეთი რამე ეწერა, რომ ერთი ჩემი მეგობარი იყო, რომელსაც ძალიან მაწყენაო, ძალიან გული მატკინაო და ვერაფრთო ვერ ვახერხებდიო, მისთვის მეპატიებინაო. და ჩემ მოძღვართან მივედიო და უთხარიო, მამაო, ვერ ვახერხებო ვერაფრთო, რომ მას იცოდო აპატიო. კარგიო, მაშინ მოძღვარმა მითხრა, წადიო, მაშინო და ესეთი ხატებთან მიდიო და მაძღვარს ისეთ რამე უთხარი, მამაო ჩვენო წაიკითხო ხატების წინაშე და მამაო ჩვენოში ხო წერიაო, დამოგუტებენ ჩვენ თანამდებლი ჩვენი, ვით არცა ჩვენ მიუტევთ თანამდებთან მათ ჩვენთან. შენო ესეთი რამე თქვიო, ხატებთან მიდიო. უფალო, მე ხო ვერ პატიებო ჩემ მეგობარს ვერაფერსო. ღმერთო, გთხოვო რომ არ შემაპატიოს ყველაფერი. მიდა ეს უთხარიო ღმერთო. და გაქიშდიო, მივედიო ხატებთან და ეს როგორ უნდა მეთქვა რომ ღმერთო არ მაპატიო. ეს ვერაფერს ვერ უთხარიო რომ მივედიო ხატებთან. ისევ დავრუნდიო მოძღვართან, ისე მივედიო მოძღვართან ვეუბნებიო რომ მამაო, ამას ვერაფერს ვერ უტყვიო, ღმერთო არ მაპატიო. ეს როგორ თქვა? იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი ცოდვა მაქვს ღვთის წინაშეო და ეს რო უთხრაო ღმერთო, ანუ მე უნდა ვთქვა ისო წამწმიდეო. ანუ ღმერთს უნდა ვთქვა წამწმიდეო და ხა. წარწმედასო ვერ ვითხოვ, იმიტომ რომ მე წარწმედა არ მინდაო. ეკლესიაში მოვედი, იმიტომ რომ ცხონდეო. მაშინო თქვიო ეს და ამას ვერ ვამბობ, პატიებას ვერ ვახერხებო. მაშინო მოიფიქრეო, შენ როგორ შეიძლება ილოცო და ესეთი რაღაცა დავიწყო მე ღვთის წინაშეო. ღმერთო, გეხვეწებით, ამეხმარეო, რომ შეძლო ვაპატიო მასო, ჩემსმა ჩადენილი ცოდვაო და როგორც კი ამის თქმა დავიწყეო, ნენელა ჩემა გულმაო დაიწყო გათხოვაო და მე შევძლებო მისთვის ცოდვა მეპატიებინაო. ამიტომ ეს პატიება ძალიან რთულია, ძალიან ძნელია ადამიანს აპატიო და ისე დაუბრუნები გაბლოკოდის გადაგებას და რო კითხე ეს ადამიანი მეუბნება რომ კი ეს ყველაფერი რთულია, ანუ ადამიანურად ადამიანისათვის ცოდვა უფრო მარტივად მისაღებია, ვიდრე ცოდვაზე უარის თქვა, იმიტომ რომ ცოდვას თან ახლავს სიამოვნება. ცოდვას თან ახლავს აი უამრავი რაღაცეთი რაც ხორცი ისვენებს და რითაც ხორცი ძალიან სიამოვნებს, მაგრამ სულისთვის ყველაფერი მიუღებელია. მე მეორე კითხვა დაუსვიო მას, ესეთი რამე ვკითხეო. სინდისის გარეშეო ადამიანი შეიძლება თუ არა გამართლესო? არაო. როგორ შეიძლება სინდისმა თუ არა რაღაცა მომხილებელი არ აქვს შენ შეგნით? იმის გარეშე ადამიანმა სიწმინდეს მიაღწიო ან რაღაცა გამართლებას მიაღწიო ღვთის წინაშეო. და ზუსტად ეს სინდისი არის ის, რასაც ადამიანს ამხელსო. და ეს სინდისი არის ღვთისხმა ადამიანში. და ღვთისხმის გარეშე ადამიანი ვერ გამართლება და ვერ ცხონდება. ანუ ძალიან რთულია ადამიანის ცხოვრება ღმერთის გარეშე. და ზუსტად დღევანდელი დღე ეს მართლმადიდებლობის ზეიმი აღნიშნავს ადამიანის ცხონებას და გადარჩენას. მართლმადიდებლობის გარეშე, ამ სარწმუნოების გარეშე ადამიანის გადარჩენა არის წარმოუდგენელი. და მე კიდევ ერთ კითხვას ვამს, ესეთ კითხვას ვამს, გაბრიელ გიძერო. მოდიან ეს ადამიანები ესეთ კითხვას გვისვამენო, ჩვენო რომ აი ხო დადიანო ადამიანები ეკლესიაში, მამა გაბრიელ შეხო მეუნებიო იმას რომ აი მაგათ ადამიანი ესეც ცხონდება, გადარჩება, თუ ადამიანი ეკლესიური იქნება, მაზიარებელი იქნება. მეო ძალიან ბევრ ადამიანს ვიცნობ ისეცო, რომელიცო ტაძარში დადისო, აღსარებას აბარებსო, ეზიარებაო, მარხულოსო, დიდ მარხულსაც მარხულობენო, ეკლესიურად ძალიან სიცხოვრობენო, მაგრამ მათი საქციელიო და ჩემი საქციელიო ძალიან განსხვავდება ერთმანეთისაგან. მეო მიუხედავად იმისა, რომ ეკლესიაში არ დავდივარ, არ ვეზიარები, აღსარებას არ ვაბარებ, მოძღვარი არ აყავს. მე მას ბევრად ჯობი ვარო იმ საქციელიო შევიტო, რომ ეს ეკლესიური ადამიანიო, საშინად იქცევაო. ხედავ ეკლესიურ ადამიანს, რომელიც გულსით ყვავს, ხედავ ეკლესიურ ადამიანს, რომელიც მეორე ადამიანს წირავს და საშინად იქცევაო. ამაზე უკვე მეო პასუხი აღარა მაქვს, მამა გაბრიელი უნება. მე უკვე გაბრიელი საუბროსო, მე უკვე ამაზე პასუხი აღარა მაქვს. და ამ ადამიანს მე ვერაფრით ვეღარ პასუხობ. როდესაც დაამპირისპირებო ეკლესიურ ადამიანს და მეუბნებია რომ აი ეს რომ ეკლესიაში დადიდა, თუ ეკლესია მაცხონებელია, მაშინ ეს ეკლესიური ადამიანები ესე რატო იქცევიან? რატომ რუშობენ?
ცუდად რატო იქცევიან? ესენი ხო ეკლესიურები გახდნენ და თუ ეკლესიურობას ეს ძალა აქვს და თუ ეკლესიურობა ესეთია, მაშინ ესენი ესე რატო ცხოვრობენ? და მახსენდება პავლე მოციქულის სიტყვებია, მეუღლე გაბრიელის სამუხს კიკოძე. პავლე მოციქული ეუბნება ესეთ რამეს, თავის ეპისტოლეში წერს. ქრისტიანებს მიმართავს. თქვენგან იგმობაო ღმერთი წარმართებშია. ანუ თქვენი საქციელი, ქრისტიანების საქციელი იმ არაეკლესიურ ადამიანს, რომელიც შინაგანად მაინც პატიოსნად ცხოვრობს, იქ ვიღაცას არ პარავს, არ ატყუებს, უდად არ იქცევა და შინაგანად ძალიან პატიოსანი ადამიანია, მაგრამ ეკლესიურად არ ცხოვრობს. შენ რო გიყურებს ეკლესიურ ადამიანს და ესე იქცევიო, აი შენი საქციელიო, მასო განაწყოსო ეკლესია ძალიან ცუდად. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ შენ როცა ეკლესიური ხარ, როცა შენ ამსარებელი ხარ, სასულიერო პირი ხარ, დიაკონი ხარ, გალობელი ხარ, მედავითნე ხარ, ეკლესიაში დადიხარ, ეზიარები, შენ სამაგალითო უნდა იყო. ოჯახში, მეზობლებთან, მეგობრებთან, სამსახურში და შენ რო გიყურებს ადამიანს და ფიქრობდეს იმას, რომ აი ნახე, თურმე როგორია ეკლესიური ადამიანი, ნახე ეკლესიური ადამიანი როგორი კეთილია, ნახე ეს სხვანაირია, ეს ძალიან განსხვავდება ყველასგან. ნახე ეს ეკლესიური ადამიანი როგორი თბილია, როგორი გულიანია, როგორ შეუძლია რომ მას მოითმინოს, ნახე როგორ ექცევა შვილებს, ნახე როგორ ექცევა მეუღლეს, როგორ სიყვარულს გამოხატავს ის. ეს არის ნამდვილი ეკლესიური ადამიანის ცხოვრება. ესაა ნამდვილი ეკლესიურობა, იმიტომ რომ ეკლესიურობა მარტო სიტყვით არ არის, ესე ადამიანმა იცახოს რომ წამს ღმერთის და პირჯვარი გადაიწეროს ესე და თქვას რომ მე ღმერთი ძალიან მიყვარს, ღმერთის სიყვარული საქმის გარეშე მკვდარია. პავლე მოციქულის სიტყვების არ იყოს რომ სიტყვა საქმის გარეშე მკვდარიაო და საქმე სიტყვის გარეშე მკვდარია. ანუ შენ თუ მარტო საქმეს აღასრულებ და არ გწამ შენი შემოქმედისა, ღმერთისა, რომელიც შენი ამ ქვეყანაზე დაბადება ინება, შენი საქმე როგორც და პატიოსანი და წესიერი იყო, ღმერთისთვის მიუღებელია შენი ყველანაირი საქმე. თუ შენი საქმე ღმერთთან ერთად არ არის. ესევე შენ რო ამბობდე რომ ღმერთი მიყვარს და ღმერთის მჯერა და ღმერთის მწამს, მაგრამ შენი საქციელი ამ ყველაფრისგან განსხვავებული იყოს, შენ ღმერთი არ მიგიღებს. მაცხოვარი ამბობს პირდაპირ იოანეს სახარებაში. თუ მეო გიყვარვართო და თუ ჩემი სიყვარული თქვენო გაქვთო გულშიო, მაშინო ჩემი მცნებები აღასრულეთო. ანუ ჩემს სიყვარულს თქვენ გამოხატავთ ჩემი მცნებების დაცვით. სხვანაირად ღვთის სიყვარულის გამოხატვა არის წარმოუდგენელი. ადამიანი ვერ გამოხატავს ღვთის სიყვარულს ღვთის მცნებების დაცვის გარეშე. ღმერთმა შეგაძლებინოთ, ღმერთმა გაგახარო ღვთის კურთხევა, წყალობა, მადლი, სიკეთე არ მოკლდებოდეს არც თქვენდაგანს. ისე და ისე მე და ძალიან დიდი მადლობა გადაგიხაროთ ყველას მობრძანებისათვის. ღმერთმა გაგახაროთ, ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთი შეგეწიოთ, ღმერთის სიკეთე, წყალობა, მადლი არ მოკლდებოდეს თქვენს ოჯახებს. ჩვენი ქვეყანა დალოცოს ღმერთმა, ჩვენი პატრიარქი დაგლოცოს ღმერთმა, ჩვენი მდომთავრები დალოცოს ღმერთმა, სასულიერო პირები, რომლებიც დღედაღამე თქვენზე ფიქრობენ და ლოცულობენ თქვენთვის. რომ სასულიერო პირობა მხოლოდ ერთ რამეს ნიშნავს, რომ მის ცხვარზე, რომ მთელი ცხოვრება იზრუნოს და მიხედოს და უპატრონოს მას. ესაა ნამდვილი სასულიერო პირობა, ესაა ნამდვილი ზრუნველობა და ღმერთმა ყველა სასულიეროში შეაძლებინოს ეს. ჩვენი გალობლები დალოცოს ღმერთმა, ჩვენი მედავითნები, ჩვენი სტიქაროსნები დაგილოცოს ღმერთმა, თვითეული თქვენთაგანი დაგლოცოთ ღმერთმა და ღვთის კურთხევა, წყალობა და მადლი არ მოგაგვოს. დღეს ჩვენთან სტუმრად არიან ჩვენი ჩოხოსნები, იცით რომ ჩოხოსნები არიან ესეთი ორგანიზაცია შეიქმნა ჩოხოსნებისა, რომლებიც ხშირად პატრიარქთან დგანან წირვაზე, პატრიარქს ძალიან ეხმარებიან და დღეს ჩვენთან წირვაზე მოვიდნენ და ესეთი გეგმა ვქნათ რომ თითქმის ყველა ტაძარში, თბილისის ტაძარში, მე რაიონებში, ყველა ტაძარში დადგნენ და ეს ფორმატ შესამოსელი, ქართული შესამოსელი რაღაცა ჩვენი შვილებისთვის მისაღები იყოს, რომ ეს ტრადიციაზე ბევრი რამეა დამოკიდებული და მარტო ჩოხი ჩაცმაზე კი არა, ცხოვრების წესზე და ისინი ამ ცხოვრების წესით ცხოვრობენ. და ღმერთმა დააგლოცოთ, ღმერთმა გაგახაროთ ის კურთხევა, წყალობა, მადლი, სიკეთე არ მოგაგვოთ. დღეს არის ერთ-ერთი ჩვენი ჩოხოსანის მე-40 დღეა, გარდაიცვალა საოცარი ადამიანი, მერაბი, უკარგესი ადამიანი, არ ვიცი ადამიანი, რომელიც მთელი ცხოვრება პოზიტივით იყო, სავსე ადამიანს რომ დაინახავდი, სულ სახე უხიმოდა და უცინოდა. და დღეს მისი მე-40 დღე არის დღეს და ღმერთმა მოიხსენოს მერაბის სული, ღმერთმა სასუფეველში დაამკვიდროს კარგი ქართველი კაცის სული, რომელსაც 4 შვილი დარჩა. ხო, რომელსაც 4 შვილი დარჩა, ძალიან ახალგაზრდა გარდაიცვალა. არ არსებობდა მას ღვთისმსახურება რომ გაეცნა, რუსთავში ცხოვრობდა ის და ყოველთვის გამორბოდა წირვაზე, ყოველთვის პატრიარქის გვერდზე იდგა და ესეც რამეს ამბობდა, ერთხელ ვიყავით ერთად შეკრებილები და ნეტაო თუ მიღირსება ისა რომ ეს მეორე აი რაღაცა პატრიარქის მაგივრად გავიდე ამ ქვეყნიდან და ერთი თქვია მის მაგივრად მოხდესო. იმდენად ბედნიერი ვიქნებიო რომ აი ჩემზე ბედნიერი კაცი არ იქნებაო. იმდენად ესეთი გულიანი ადამიანი იყო და ღმერთმა მოიხსენოს. ღმერთმა დააგლოცოთ ყველა, ღმერთმა შეგვაძლებინოს მართალი და წმინდა ცხოვრება, სუფთა ცხოვრება შეგვაძლებინოს ღმერთმა, იმიტომ რომ გულიან ცხოვრებაზე
და ერთ გულებაზე მაგარი არაფერი არ არის, ეს სიტყვა დავაკვირდით. ერთ გული უნდა იყოს ადამიანი, ორ გული ადამიანი, ორ პირი ადამიანი, რომელიც ერთს ლაპარაკობს და მეორეს ფიქრობს. ერთს ვითომ ერთს გამოხატავს გზნობიდან მეორეს გზნობს, ესეთი ადამიანი მიუღებელი აქვს ღვთისათვის. ადამიანი უნდა იყოს ერთგული, ადამიანი უნდა იყოს პირდაპირი, ადამიანი უნდა იყოს წმინდა, ადამიანი უნდა იყოს სუფთა, გულიანი უნდა იყოს, რაღაცა მთელი არსებით უნდა შეძლოს თავის დადება სხვებისთვის, ცხოვრება სხვებისთვის და მე ეს ქვეყანა სხვანაირი იქნება. წარმოიდგინეთ ახლა ყველა რო ქრისტიანული ცხოვრების წესი ცხოვრობდეს, როგორი ბედნიერები ვიქნებით. როგორი დიდი სიხარული იქნება ჩვენს ქვეყანაში. ცნებები საერთოდ აღარ დაუჭირდებოდა, არანაირი წესი, არანაირი კანონის მიღება არ დაჭირდებოდა სახელმწიფოს. უკვე ეს ქრისტეს ცნებების დაცვით ყველა კანონი და ყველაფერი გამართლებული იქნებოდა. რატოა კანონები მიღებული, რატოა ციხე, რატო არსებობს პოლიცია? იმიტომ რომ ადამიანს ეშინია. აი წარმოიდგინეთ ახლა თქვენ რომ სახელმწიფო სტრუქტურები რო არ არსებობდეს. ღვთისმშიში რო არ აქვს ადამიანს, ვიღაცას ადამიანის მოკლის სურვილი აქვს, მაგრამ არ ყავს, რატომ იცით ამ გასვლა შეიძლება, იმიტომ რომ იქ ცოლშვილი ყავს, მერე ცოლშვილი დარჩება უპატრონოდ, თორე ღვთისმშიშის გამო კი არ ყავს. ციხეში რო არ მოხდეს იმის გამო არ ყავს მეორე ადამიანს, თორე ეს კანონი რო არ არსებობდეს, ციხე რო არ არსებობდეს, ადამიანს მოკლავდა. და რაღაც ეს გარეგული იმიტომ აკავებს, რომ შინაგანი ბუნება ესეთი არ აქვს. მაგალითად, წმინდა ადამიანს ღვთისმშენება აღარ ჭირდება, ანუ შენ როცა უკვე ღმერთთან დაახლოვდები, ცნებები საერთოდ ჭირდება არ იმრუშო, არ იპარო, არა ცილისწამო, ესენი ცნებები რაც ღმერთმა დაუდო ადამიანს ეს ცნებები უკვე აღარ ჭირდება. იმიტომ რომ შენ ამას როგორ იკადრებ, როგორ იმრუშებ, არათუ იმრუშებ, ცუდი ფიქრი რომ მოგივა გონებაში, ისიც კი შეგაწუხებ ძალიან და იმიტომ შეიძლება ბრძოლას დაუწყებ, ეს აფიქრი მომივიდა გონებაში, ნახე ჩემ ახლობელზე ფიქრი მომივიდა, ნახე ვიღაცის მეუღლეზე ფიქრი მომივიდა, ნახე ვიღაცის შვილზე ფიქრი მომივიდა, ნახე ვიღაცის დედაზე ფიქრი მომივიდა, ღმერთო, შემინდე და მაპატიე, ჩადენაზე კი არა ლაპარაკი. ფიქრშიც კი ადამიანი ამის გასაკანს არ მიცემს საკუთარ დროს და ფიქრშიც კი შეეწინააღმდეგება ამ ცოდვას. და ფიქრშიც კი არ მიცემს ადამიანი ამის გასაკანს და ქრისტიანობა ეგეთი სარწმუნოებაა. ღმერთმა დააგვოცოთ, ღმერთმა გააგახარო და ღვთის კურთხევა, წყალობა და მაგდე არ მოკლებოდეთ. გილოცავთ კიდევ ერთხელ ყველას მართლმადიდებლობის ზეიმის და ღმერთმა გვაზეიმოს მარადიულად ზეცაში ღმერთთან როცა წარდგებით ღვთის წინაშე და როდესაც ჩვენი სული და სხეული ერთმანეთს გაეყრება, ღმერთმა პინათლები წარგვადგინოს ღვთის წინაშე, გამარჯვებულები წარდგინოს ღვთის წინაშე. ღმერთმა სიკეთე, წყალობა და მაგდე არ მოგაკლოთ. ამინ. არც ღმერთთანაც ღმერთი შეიძლება გააგახარო. ესე იგი, შემდეგი სამი შაბათი, ანუ შემდეგი შაბათი, სამი გადაგუნდა შაბათი არის მიცვალებულთა შაბათები. ანუ ეს მიცვალებულთა შაბათები იქნება პარასკევს საღამოს 4 საათზე დავიწყოთ სახურებას, პარასკევს საღამოს და შაბათს 9 საათზე დაიწყება დიდაზარში წირვა. ესევე შემდეგ კვირას მინდა გამოგიცხადოთ, რომ შემდეგ კვირას გვინდა 7 ზეცხება ჩავატაროთ. რადგან მრევლის დიდი მრევლი ყავს რაღაც წელიწადში, ანუ ერთხელ ვერ ვატარებთ, სამჯერ გვიწევს ხოლმე ზოგჯერ ჩატარება ამ ზეთისხებისა. ამიტომ შემდეგ კვირა დღეს 4 საათზე, საღამოს 4 საათზე ჩატარდება 7 ზეთისხება. ღმერთმა დააგვოცოთ, ღმერთმა გააგახარო და ღვთის კურთხევა, წყალობა და მაგდრე არ მოკლებოდეთ. ესე მინდა გამოგიცხადო, რომ 40 დღიანი მოსახსენებლებს ჩვენ ყოველდღე ვიხდით პანაშვიდებს და 4 საათზე, ყოველდღე ანუ 4 საათზე, საღამოს 4 საათზე, 2 შაბათს, 3 შაბათს, 4 შაბათს, 5 შაბათს 4 საათზე ჩავატარეთ პანაშვიდებს და მოვიხსენებთ თქვენ მიცვალებულებს. ღმერთმა დააგვოცოთ, ღმერთმა გააგახაროთ.